ჩემი გაზეულობა იგივე რაც თქვენი. ოჯახი შვილობა, უფროს უფროსობა, ქალი რო ქალს უნდა გავდეს, კაცი რო კაცს უნდა გავდეს, ბავშვი რო დედა უნდა ყავდეს და მამა უნდა ყავდეს და არა ორივე მამა უნდა ყავდეს. ჩვენ არავის არ ვერჩით. ვისაც რა ფასეულობით უნდა იმ ფასეულობით იცხოვროს. Art სახლებში არავის არ უვარდებით. Არ არის ქართველი ხალხი, არც უცოდინარი და არც როგორც ახლა მოდაში, ესე იგი ისინი არიან თურმე ესეთი როგორ უყვართ ხოლმე ესეთ ხმარო აი წინწაწეულები, ევროპელები, განათლებულები და ჩვენ ბნელები ვართ თურმე. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ავიც და კარგი ყოველთვის არსებობდა დედამიწაზე და მათ შორის საქართველოშიც. ასეთი ადამიანიც იყო და ისეთიც იყო. ჩვენ არავის სახლებში არ უვარდებით. Მაგრამ ეს ბავშვები გაგვაზრდევინონ ნორმალურად. გაგვაზრდევინონ ისე, რომ ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ უფროსი რო შემოვა, ავტობუსში ადგეს და ადგილი დაუთმოს. გაგვაზრდევინოს ისე, რომ ბავშვისთვის ნორმალური იყოს ოჯახი და ოჯახის პატივისცემა. Და გაგვაზრდევინოს ისე, რომ ბავშვისთვის ნორმალური იყოს ქვეყანა და თავისი სამშობლო.